გამარჯობა მშობლებო, მე ვანეკა და მე დღეს ჩამოვაგდებ გოლს გიოსთვის. მოგესალმებით ყველას. და გიონზად ხარ? კი, ახ. მოიცა ეცა. 3 2 1 გო. აჰა, ჩამოვაგდე. წამოვიდა გოლი. საჯან დაბაშია. აქ არა, კონძულზე არა, წამო, წამო. დაი ა გადმოსახონთა გადმო ჰაიში აიგე დაიგე ფოტოს გადაღება ხო 11-ითა მე წამოვიდა მოიცა აი რო გაუწოდები გოლს ეგრევე მოხნა. რა ვიცი? საუბარ. ზუპასე. არა, ესეც გოლდიც დავხარჯეთ. თუ მოგაწონათ ვიდეო, გამოიწერეთ და დალაიქეთ. ნახვამდის.